ნებისმიერ წარმატებულ ორგანიზაციას რომ დავაკვირდეთ, იქ აუცილებლად აღმოვაჩენ ძლიერ მენეჯერს. კვლევები ადასტურებს, რომ საშუალო და წარმატებულ ორგანიზაციებს შორის განსხვავება ხშირად უკავშირდება მენეჯერულ უნარჩვებს. მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ტყავაძე, მართვის აკადემიის თავმჯდომარე და ტრენერი. წარმოგიდგენთ მართვის თანამედროვე მეთოდების ტრენინგს. ეს არის ერთთვიანი კურსი ზოგად მენეჯმენტში, რომელიც 5 წელიწადზე მეტია არსებობს მართვის აკადემიაში. 800-ზე მეტ ქართულ მენეჯერს უკვე გავლილი აქვს ეს ტრენინგი. ტრენინგის შედეგად მენეჯერები ერთის ხრივ მუშაობას იწყებენ საკუთარ განვითარებას, ასევე ქმნიან მაღალ ეფექტურ გარემოს, რაც გამოიხატება ხედვის სწორად ჩამოყალიბებაში, ეფექტური გადაწყვეტილებების მიღებაში, ჯანსაღი გუნდის შექმნაში. ასევე დადებით გავლენას ახდენენ თანამშრომლებზე მათი მოტივაციით, სწორად დელეგირებით, დროული უკავშირით და სხვა მენეჯერული ინსტრუმენტების გამოყენებით. კურსი სრულად ეფუძნება დასავლურ პრაქტიკას, თუმცა ეს ყველაფერი გამოძილია ქართულ რეალობაში. მართვის აკადემიის ტრენერებს აქვთ მრავალწლიანი გამოცდილება მენეჯმენტში, რაც კურსს ხდის ძალიან პრაქტიკულს. ეს კი თითოეული მონაწილისთვის არის კონკრეტული შედეგი. გელოდებით მართვის აკადემიაში.